ხეხილის მორწყვა საქართველოში მეტად აქტუალური საკითხია. მაგრამ ხეხილის მორწყვასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი გაურკვევლობა არსებობს და ეს ვიდეო მიმართულია სწორედ ერთ-ერთი ასეთი გაურკვევლობის თავიდან აცილებისათვის. იმისათვის, რომ ხეხილი ადეკვატურად მოუწყოთ, საჭირო არის დავასველოთ ან წყალი მივაწოდოთ მთლიან ფესვთა სისტემას, საკვებ ფესვთა სისტემას. როგორც ცნობილია, საკვებ ფესვთა სისტემა შეადგენს იმ არეს, რომელსაც აგრონომები უწოდებენ საკვებ არეს. სხვადასხვა მცენარეს მას სხვადასხვა ზომის გააჩნია. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, საკვები არე, ანუ საკვები ფესვები განლაგებულია ნიადაგში, მიწის ზედაპირთან ახლოს და ვრცელდება დაახლოებით 1 მეტრ სიღრმით. როგორც ეს ამ სურათზე ჩანს. სამდენი ფესვები, რომელიც უშუალოდ სხეულის მცენარის ტანის ქვემოთ არის განლაგებული, ღრმად მიდის და ის არასრულებს კვების ფუნქციას და შესაბამისად არ არის აუცილებელი მათი მორწყვაც. აქედან გამომდინარე, სარწყავი სისტემის პროექტირება შეიძლება განხორციელოთ რამოდენიმე გზით. პირველი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ნერგების გახარების პროექტი, წარმოდგენილია სურათზე და შეადგენს მორწყვას, რომელიც ხდება უშუალოდ ნერგის სიახლოვეს. რადგან ნერგების ფესვები პატარა, მისთვის არ არის აუცილებელი, რომ მოერწყას მიწის ნაწილი, რომელიც არის ნერგებსა და ნერგებს შორის. მაგრამ როგორც გითხარით, ეს არის მხოლოდ ნერგების გახარების პროექტი. პროექტი საკმარისად იაფია და ხელმისაწვდომია ყველასთვის. მაგრამ მას შემდეგ, რაც მცენარე დაიწყებს ზრდას, გახარებას და ზრდას, საჭირო არის მისი ფესვთა სისტემა გაფართოვდეს და მოერწყოს უფრო დიდი ფართობი. ნიადაგისა, რომ ჯერემერთი ფესვები განვითარდეს იქ, სადაც წყალი იქნება, და ბერძერთი განვითარებული ფესვები მთლიანად მოერწყოს. ასეთ შემთხვევაში აუცილებელი არის ეგრეთ წოდებული ინტეგრირებული წვეთოვანი მილების გამოყენება, რომელშიც წვეთები გამოდის გარკვეული მანძილის შემდეგ, ვთქვათ 50, 60, 70, 80 ან მეტრის დაშორებით ყოველ ამ დისტანციაზე. დამდგათ იწყება მთელი ზოლი რიგისა და არა მხოლოდ ნერგის გარშემო. თუ მცენარეს საკმარისად დიდი ფესვთა სისტემა გააჩნია, ერთი ინტეგრირებული წვეთოვანი მილის განლაგება საკმარისი არ არის. აუცილებელი არის ორი ინტეგრირებული მილის განლაგება, რომელთაგან ერთი იქნება მცენარის ერთ მხარეს, მეორე კიდე მეორე მხარეს და უზრუნველყოფენ მაქსიმალურ დაფარვას ფესვებისა. ეს მეტად გავრცელებული პროექტია, მისი ღირებულება არც თუ ისე მაღალია, დავარქვა მაგას საშუალო ღირებულების, და ეს აუცილებელია, რომ ჩვენ მივიღოთ ნორმალური, ადეკვატური ზრდა, ადეკვატური წყვა, უკვე მოზრდილი მცენარისა. მაგრამ თუ დავისახავთ მიზნად, რომ მეტი მოსავალი მივიღოთ უკვე გაზრდილ ხეხილის ბაღში, აუცილებელი არის უფრო მეტი ფართობით დავფაროთ წყლით. და ამის განხორციელება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ დააწვიმების მეთოდით, რადგანაც წვეთოვანის მიერ მიწოდებული წყალი დიდ ფართობს მაინც ვერ ფარავს. შეგვიძლია შეადაროთ სურათზე, თუ როგორ არის წვეთოვანის მიერ მიწოდებული წყალი განლაგებული ფესვთა სისტემაში. ეს პირველზე, რომელიც ასახავს წვეთოვანის მიერ მიწოდებული წყალის განლაგებას ფესვებში, ხოლო სურათი მეორე ასახავს დააწვიმებითი სისტემის მიერ მიწოდებული წყლის განლაგებას ფესვთა სისტემის მიმართ. შეგვიძლია ნახოთ სხვადასხვა პრაქტიკული სურათები დაწვიმებითი სისტემისა. ასეთ ტიპის პროექტი შეიძლება ოდნავ მეტი დაჭდეს, მაგრამ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოეცვათ ფესვთა სისტემა და მეტი მოსავალი მიიღოთ, ხშირად ამასაც მიმართავენ. ჩვენ კომპანიაში შემუშავებულია პროექტირების შემდეგი ტექნოლოგია. ჩვენ შეიძლება შეგთავაზოთ იმისათვის, რომ ეკონომიურად გამოგვიდეთ პროექტი, პირველი ტიპის პროექტის შესრულება, რომელსაც ჩვენ ნერგების გახარების პროექტი უწოდებთ. ამასთან პროექტი ისეთნაირად შესრულდება, რომ რამოდენიმე ხნის შემდეგ თქვენ შეძლებთ, რომ გადააკეთოთ ის ინტეგრირებული
ანუ ჩვეულებრივი წვეთოვანი სისტემაზე. და უფრო მეტიც მომავალში, როდესაც სმოიარობას დაიწყებს მცენარე, ჩვენი სპეციალური სპრინკლერების საშუალებით, რომელიც ჩამოგვაქვს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, შეგვიძლია წვეთოვანი სარწყავი სისტემა გადავაკეთოთ დაწვიმებით სარწყავ სისტემად. ვალუტ ყურადღებისთვის.